ჯაზის ელემენტებით გაჯერებული მუსიკა ზღვისპირა ქალაქში ბათუმის პიაცაზე მაყურებლის წინაშე იტალიური ბრას ბრენდი ფანკ ოფიცარს გამდარია ჩეკინის ხელმძღვანელობით ქუჩებსა და პიაცას მიმდებარე ტერიტორიაზე მოძრავმა 15-მა მუსიკოსმა დამსვენებლებს თანბეჭდავი კომპოზიციები შესთავაზა. ქუჩის მუსიკალური მსვლელობის შემდეგ იტალიური ბრას ბენდის მონაწილეობით საფესტივალო კლუბში სპეციალური შოუც გამართა. ეს იყო ჰიტ ბათუმის ფარგლებში დაგეგმილი ფინალური შოუ. თავად პროექტი კი ელისო ბოლქვაძის ფესტივალის სრულდება ჰიტ ბათუმი ბათუმის მერიის დაფინანსებით ხორციელდება. წარმოდგენების დახურვის დღეს თავდება ბათუმში პიაცაზე, რომელიც არის ძალიან ლამაზი, სამწია ბევრი ტურისტი და ისეთი კონკრეტულ ხალხის რეაქციას ნამდვილად გამბეჭდავია, რადგან აბსოლუტურად დაუგეგმავი იყო მსმენელისთვის ეს მათი შოუ.